საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი, გადმოდინათ ამ ხარეზე. ფინალს მიღმა აღმოჩნდნენ შემდეგი მონაწილეებიც: ედუარდ ტატიანი, ანა კაცაძე, ნიკოლოზ ჩარკვიანი, ნუკრი მენთეშაშვილი. აბსოლუტურად მოხიბლულები ვიყავით თქვენი პირველი ტურის შემდეგ. არ ვიქნებოდით მართალი, რომ თვალი დაგვეხუჭა იმ პრობლემებზე, რაც იყო მეორე ტურში. ჩვენ ყავს უფრო ძლიერი კონკურსანტები და ამიტომ უნდა გითხრათ არა. თუმცა დიდი მადლობა, რომ მიიღეთ მონაწილეობა. ცნებებიც კონდა ერთი ციტატა. ნუ წებჭაი ფშეს ყველაფერი.